მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიპოვებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. სალვადორ დალის ტარო ასეთ თემაზე. ტაროს გაშლა პირად საკითხებზე. ტაროს გაშლა პირად საკითხებში გამართლებაზე, დაოჯახებაზე და ასე შემდეგ. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. 6 შეკითხვა იქნება დასმული. პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მენტალური, ემოციური, ფიზიკური მდგომარეობა, ენერგეტიკა, პოტენციალი? მეორე შეკითხვა იქნება: რა ენერგოინფორმაციულ ველზე იმყოფებით, ეგრეთ წოდებული პალასა? მესამე: რას ფიქრობენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლები თქვენზე, მათი გრძნობები, მათი შთაბეჭდილება? მეოთხე: ეხლა თქვენს ცხოვრებაში ვის ხედავს ტარო, მისი გრძნობა და ფიქრები? მეხუთე შეკითხვა იქნება: სიახლე თქვენს პირად საკითხებში მიმდინარე წელს? და მეექვსე იქნება: ტაროს რჩევა. კარგით, ნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც გაჟღერდება ეს ინფორმაცია, ვისაც ვის სიტუაციასაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. ესე იგი, თქვენს წინაშე თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვისაც არ გამოგიწერიათ, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით და იყოთ სრულუფლებიანი გამომწერები. დავიწყოთ. პირველი: როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მენტალური მდგომარეობა, ემოციური, ფიზიკური მდგომარეობა, ენერგია, ენერგეტიკული ინფორმაცია, კარმული მდგომარეობა, თქვენი პოტენციალი? პირველი. მეორე: რა ენერგო ინფორმაციულ ველზე იმყოფებით, ეგრეთ წოდებული პალასა, ხომ გაგვიგია ყველას? მესამე: რას ფიქრობენ საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლები თქვენზე, მათი გრძნობები, მათი შთაბეჭდილება? მეოთხე: ეხლა თქვენს ცხოვრებაში ვის ხედავს ტარო, მისი გრძნობა, მისი ფიქრები? მეოთხე. მეხუთე: სიახლე თქვენს პირად საკითხებში მიმდინარე წელს? და მეექვსე: ტაროს რჩევა. ეს ტაროს რჩევა. დავიწყოთ. პირველი: როგორ ხედავთ თქვენ თქვენი მენტალური, ემოციური და ფიზიკური მდგომარეობა? თქვენ მარტო გრძნობთ თავს, ცოტა არ იყოს დათრგუნული და ფიქრობთ, რომ რა ხდება ეს ჩემს ცხოვრებაში, ნუ თუ არასოდეს არ უნდა დავოჯახდე, ნუ თუ ესე მარტო უნდა ვიყო? თქვენი გრძნობები და საკუთარ თავს ესაუბრებით, საკუთარ თავში ჩაგეტილები. თუმცა ფინანსურად გიმართლებთ, აქ ჩანს ცხრიანის მონეტები, ფინანსურად ნორმალურად ხართ, მაგრამ აი ეს არის, რომ პირადი საკითხები არ არის თქვენთან, ასე ვთქვათ, რაღაცა გაჩერებულია, ყველაფერი ის არ არის, როგორც თქვენ გინდათ. საკუთარ თავს ეკითხებით, რა ხდება, რა არის ეს, რატომ არ მიმართლებს, ასე შემდეგ. მეორე: რა ენერგოინფორმაციულ ველზე იმყოფებით, ეგრეთ წოდებული პალასა? აქ არის სიტუაცია, როცა თქვენ ცხოვრებაში იყო ოჯახი, შეიძლება თქვენ ეხლა იყოთ განქორწინებული, ქორწინებაში ნამყოფი, ან ზოგადად საერთოდ აი ოჯახთან დაკავშირებით ამ ეტაპზე მართლაც რაღაც ისეთი სიტუაცია და ისეთ ენერგოინფორმაციულ ველზე იმყოფებით, როცა ოჯახს არ უმართლებს, აი ოჯახურ მდგომარეობას, ოჯახურ სიტუაციას. ოჯახური სიტუაციისთვის აი ეს გზა, ის პალასა, ის ენერგეტიკული ინფორმაციული ველი არ გამოგადგებათ თქვენ დასაოჯახებლად, ამიტომ უნდა შეცვალოთ კურსი.
unda shetsvalot mimartuleba. Ragatsa radikalurat unda shetsvalot tkven tskhovrebashi. Sva mimartulebit unda tsaiqvanot tkveni tskhovreba. Moglet ragatsa unda shetsvalot. Sva gza ar ari imisatvis rom tkventvis sheitsvalos ai es ragats situatsia, es ganqoba, es atmosfero. Mesame, ras pikroben sazinaqdogos kesis tsarmomadgenlebi tkvenze, ras gdznoben. Разгрцнобен. Радом харт эсе уимедот. Фикробт ром дасрулда ყველაფერი და მორჩა. Араფერი აღარ გეშველებათ და ასე შემდეგ. Радом харт эсет ирцменит. Пирикит гайгимет. Гайгимет. Тели ცხოვრება წინ არის. Რომელ ასაკშიც არ უნდა იყოთ, ყველა ასაკში შეიძლება ახალი ცხოვრების დაწყება, ყველა ასაკში შეიძლება დაოჯახება, სიყვარული და ასე შემდეგ. Მოკლედ, თქვენი საწინააღმდეგოს კესის წარმომადგენლები რაღაც უიმედოდ არიან თქვენთან მიმართებაში, იმიტომ რომ თქვენთან ვერ გრძნობენ საპასუხო რეაქციას. Გესმით, ვერ გრძნობენ თქვენგან პასუხს. Ან დადებით, ან უარყოფით, ხართ რაღაც ძალიან ისეთი ნეიტრალური, ინდიფერენტული, რო იტყვიან, უხალისოთ, უინტერესოთ, თუმცა სურვილი არის, რომ თქვენს გვერდით იყოს. Მაგრამ ეს არის მხოლოდ სურვილი. Ეს არის მხოლოდ, რა იცით, დეპრესიის დონეზე სურვილი. Თქვენ ამ სურვილის განსახორციელებლად არაფერს არ აკეთებთ, ნაბიჯს არ დგამთ. Ეს მარტო ფიქრების დონეზე არის. Მარტო სურვილის დონეზე არის. Ცარიელი სურვილი. Მეოთხე, ეხლა თქვენ ცხოვრებაში ვის ხედავს და რომ მისი გრძნობები, მისი ფიქრები? Ეხლა თქვენ ცხოვრებაში. Მინდა გითხრათ, რომ თქვენ მართლაც გადიხართ ეხლა ისეთ პერიოდს, რომელიც არის დასამთავრებელი, მალე დამთავრდება ეს სიტუაცია და დიდი გამონათების პერიოდი იწყება თქვენ ცხოვრებაში. Ერთი წამით თქვენი პოტენციალი და თქვენი ენერგეტიკა სად იყო პირველი? Თქვენი მენტალური მდგომარეობა, აი აქ ეს მაინტერესებს. თქვენი მენტალური მდგომარეობა. Ანუ თქვენი ფიქრები, თქვენი სევდა, ჩანს აი ასეთნაირად. თქვენ დიდ დროს უთმობთ თქვენს ფიქრებს, თქვენს სევდას და ფიქრობთ, რატომ ვარ ასე, რისთვის ვარ ასე, რატომ არავინ არ ჩანს შემცხოვრებაში და ასე შემდეგ. Იმისათვის რომ ეს ყველაფერი შეიცვალოს, გითხარით უნდა გადადგათ თქვენ ნაბიჯები, მეტი აქტიურობა, მეტი მიდექი, მოდექი, ხო? აი რაღაც აი ესეთი. Და აგრეთვე აქ ჩანს თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ენერგია. თქვენი ენერგია. აქ ჩანს თქვენი იმედის გაცრუება წარსულიდან, მესმის. მესმის წარსულში ყველას ხონია რაღაცა იმედის გაცრუება, მაგრამ ამის გამო უარი არ უნდა ვთქვათ მომავალზე. Ხო ესია, მოხდა წარსულში, გავუშვათ ახლა ეს წარსულში, დავაღწიოთ თავი, დავანებოთ თავი იმ წარსულზე ფიქრებს, რაც იყო, იყო. მოხდა, შეხვდათ ისეთი ადამიანი, გადკინათ გული, მაგრამ ყველა ერთნაირი ხომ არ არის, ხო? გლიშიშით ცხვარი, არავის არ გაუწყვეტია, ჩემოკარგემო. ამიტომ უნდა გააგრძელოთ გზა უკეთესი მომავლისთვის. Რწმენით, სიყვარულით, იმედით. Შემდეგ აქ იყო კიდევ მეორე, რა ენერგოინფორმაციულ ველზე იმყოფებით. მეორე, აი ეს. ერთი წამით. А, ხო, აი ეს იყო. ენერგოინფორმაციული ველი არის მშვენიერი, კარგი, უბრალოდ რაღაცა შეცდომებით, ну, რაღაცა შეცდომებით გადადგით ნაბიჯი, რამაც მოგიტანათ, აი ის, რაც მოგიტანათ. ასე ვთქვათ, არასწორი ნაბიჯი. არასწორი ნაბიჯი იყო გადადგმული. ეს არის საუბარი წარსულზე. Ეხლა ვნახოთ ჩვენ მეხუთეზე ვართ, ხო? მეხუთეზე. Სიახლე თქვენ სპირად საკითხებში, მიმდინარე წელსა და ვნახოთ თქვენ. Სიახლე პირად საკითხებში, მიმდინარე წელს. Იმის მერე, რაც თქვენ გამოხვალთ აი ამ ასე ვთქვათ, დესტრუქციული ფიქრებისგან, რომელიც აფერხებს აი ამ ყველანაირი ბედნიერების და პოზიტივის შემოსვლას თქვენ ცხოვრებაში და თქვენ თვითონ თქვენი აზრებით ბლოკავთ ამ ყველაფერს, ამ ბედნიერებას, რადგანაც თქვენი აზრებით, რომ
რატომ არ არის სიახლე თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. Ai ასევე პასუხობთ თქვენ სამყარო. Იმის მაგეგრა თუ თქვენ სამყაროს გაუგზავნოთ პოზიტივი რომ მე ვარ ბედნიერი. Მე ვარ პოზიტივით სავსე. Მე ვასხივებ სიყვარულს, მე მიყვარს სრულიად სამყარო. Ასევე გიპასუხებთ სამყარო და გამოგზავნით თქვენკენ პოზიტივს და ბედნიერ მომენტებს. Ამის მაგეგრად თქვენ რას აკეთებთ? Თქვენ ხართ დათკუნული, თქვენ ხართ უარყოფით ფიქრებში, რატომ ვარ ასე, რატომ ვარ ისე, ისე და რაღაცა გიყვით თქვენ სამყაროდან, როცა თქვენ თვითონ ასხივებთ, აი ამას ხო, ასეთ განწყობას. Რასაც ვასხივებთ, იმას ვღებულობთ. Ეს არის სამყაროს დაუწერელი კანონი, ბომერანგის პრინციპი. Ახ თქვენ ჩანხართ აი ასეთი, რომ ადამიანი რომელიც ასე ვიშვიშებს, ასე ვთქვათ, სულ უკმაყოფილოა თავის ცხოვრებაზე და ამ დროს ნაბიჯებს არ დგას იმისათვის, რომ რაღაცა გააკეთოს, რაღაც სიმხე უნდა ნათელი შემოიყვანოს თავის ცხოვრებაში, ხო? თვითონვე ჭრის, თვითონვე ბლოკავს აი ბედნიერების ხაზს, რაც ეკუთვნის მას, ხო? ყველას გვაქვს უფლება, რომ ჩვენი ბედნიერებისთვის ვიბრძოლოთ. Da, არ ჩანს თქვენი ბრძოლა ამ ბედნიერებისთვის. Თქვენ ხართ აი ხელებ ჩამოშვებული, აი ასე. Და ელოდებით, როდის შემოაღებს კარებს ვიღაც და შემოვა თქვენთან და როდის გთხოვთ ხელს. Ეს არ არის შემოკარგო. Თუ არ გამოხვედით ასპარეზზე, თუ არ გამოჩნდით, თუ არ გახვედით საზოგადოებაში, ესე ვინ შემოვა, ხო? Ვინ? Ეს არის აბსურდი. Მოდით ნახოთ მეხუთე სიახლე თქვენს პირად საკითხებში მიმდინარე წელს და ვაგრძელებ ამ თემაზე საუბარს. Კი ბატონო, აქ ჩანს ესეთი სიტუაცია. Ჩანს ნამდვილად სტაგნაციური სიტუაცია, როცა ადამიანი არის პასიურ მდგომარეობაში, არის ინერტულ მდგომარეობაში, მხოლოდ ფიქრები. Და ნახოთ რა სითხოვს მეხუთესთან დაკავშირებით. Ანუ სიახლე თქვენს პირად ცხოვრებაში. Რა სითხოვს სამყარო თქვენგან იმისათვის, ნახეთ, აქ ჩანს ძლიერი ადამიანი, რომელმაც, ნუ რომელზედაც რაღაცნაირად ემოციური ადამიანი, რომელზედაც იმოქმედა წარსულის რაღაცა მოვლენებმა, უარყოფითმა მოვლენებმა, მის ემოციებს, მის განწყობაზე, მესმის. Magram monahet ehlat tken sakutar tavshi is potentsiali is energia ai is survilebi da moeciidet im survileps kho gesmit moeciidet im survileps rom ai tken gindat ai es moxtes tken tskholebashi chamoceret rom me minda viqo ese minda viqo karierulat zarmatebuli minda rom qavdes gverdit ertguli partneri minda viqo bedniere minda mkondes chemi piradi ojakhi da ase shemdeg chamoceret ჩამოწერეთ ეს ყველაფერი და პრიორიტეტულად მიყევით ამას. Ჯერ პირველ რიგში საქმიანობა. დასაქმდით, მოკიდეთ ხელი ამ თქვენ საყვარელ საქმიანობას. Იყავით ასეთ საყვარელ საქმიანობაში, თქვენ საყვარელ საქმიანობაში და შემდეგ თანდათანობით გამოჩნდება შემდეგი ასე ვთქვათ, თქვენი საკითხი, რაც გაქვთ ჩამოწერილი, რაც გაქვთ პრიორიტეტულად დასახული მიზნად. Მეექვსე, ტაროს რჩევა. Taros rcheva, rogoria. Ki baton, ak chans kidevats eseti situatsia, tken gelodebat tsin didi tsarmateba. Romara tsarsulshi charchena, romelits gartmevt uzarmazar energias. A es energia tken unda gamoiqenot tlianat tkeni momavlis asasheneblat. Tken khart tkeni momavlis rezhisori. Tken titon unda shekmna tkeni momavali, tkeni khvalindeli dghe. Схваз вистховт амис гакетებას ვის შეუძლია თქვენი ხვალინდელი დღის შექმნა ვის შეუძლია თუ არა თქვენ ხო ესია ამიტომ ხვალინდელ დღეზე თქვენ უნდა იმოქმედოთ ხვალინდელი დღის სცენარი თქვენ უნდა დაწეროთ აი ესე შემოკარგებო და მოდით ვნახოთ საბოლოოდ ტაროს გაშლა პირად საკითხებზე გამართლებაზე და დაოჯახებაზე სამი არკანი როგორ ხედავთ თქვენ თქვენ ჩანხართ აქ ძლიერი პიროვნება, იმიტომ რომ ამოვიდა მე-11 არკანი, ტაროში ეს არის ძალა.
ძლიერი პიროვნება, რომელიც დაძლევს თავის სისუსტეებს და თქვენ დაძლევთ ამ სისუსტეებს, თქვენ გააცნობიერებთ, თქვენ შეიცნობთ საკუთარ თავს და მიხვდებით თქვენი სისუსტეები, რაშიც მდგომარეობს და რა კურსითაც უნდა წაიყვანოთ თქვენი ცხოვრება. ამას ყველაფერს გააცნობიერებთ. ეს მოხდება ძალიან მალე. მიმდინარე წელს ამ ყველაფერს კარგად გააცნობიერებთ, გაძლიერდებით საკუთარ თავზე, აი მენტალურად გაძლიერდებით, თქვენს ემოციებზე მაღლა დადგებით და ეს უკვე ძალიან კარგია. ეს უკვე არის წარმატების გზაზე პირველი ნაბიჯები. ეს და აი აქაც ჩანს თქვენი კარიერული წარმატება და ამასთან ერთად ჯერ კარიერული წარმატება და მერე პირადი საკითხებიც. მოგვარება, მოწესრიგება, აი ეს ორი არკანი. ნუ გაგვთ ეჭვები და საკუთარ თავს ნუ ეკითხებით, როგორ მოვიქცე, რანაირად მოვიქცე, ესე გავაკეთო თუ ისე გავაკეთო. არ გინდათ ეს ეჭვები, თქვენ ძალიან კარგად იცით, როგორც უნდა მოიქცეთ, იმიტომ რომ ყველაფერზე პასუხი არის ჩვენშივე. ნუ რავის ნუ ვეკითხებით. ყველაფერზე პასუხი არის ჩვენში. ნახეთ, თქვენაც ძლიერი პიროვნება ამოხვედით. ძლიერი. საკუთარ თავში უნდა მონახოთ ის პოტენციალი, ის ენერგეტიკა, რომელიც გაძლევთ ბედნიერი მომავლის შანსებს, პერსპექტივას. ამას თქვენ თუ გააკეთებთ, სხვა ვერავი. ესეც ტაროს რჩევა თქვენთვის. აი ესეთი იყო ტაროს გაშლა. თქვენთვის გაიშალა სალვადორ დალის ტარო. ასე თემაზე ტაროს გაშლა, პირად საკითხებზე, გამართლებაზე, დაოჯახებაზე. ყველაფერი კარგად იქნება, დაოჯახებაც იქნება, თქვენი პირადი საკითხებით მოწესრიგდება. და რა შემთხვევაში ეს უკვე აგეხსენეთ. ტაროს რჩევა გაითვალისწინეთ და ყველაფერი კარგად იქნება. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, დააწყაბეთ თითოეული თქვენი ლაიქი. უმნიშვნელოვანესია პირველ რიგში თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. დამირეკეთ ამ მესიჯეთ და ვთქვათ რომ საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. თქვენ იქნებით უშუალოდ შემგითხველი ტაროსთან. გეცოდინებათ სიტუაციაში, როგორ მოიქცეთ, ამათუ იმ სიტუაციაში გახვიდეთ თუ დარჩეთ. დატოვოთ თუ არა ოჯახი და შეინარჩუნოთ თუ არა. აი რა შეკითხვებით გაგიჩნდებათ? წახვიდეთ თუ არა სხვა ქვეყანაში სამუშაოდ, რას მოგიტანთ აი ეს სხვა ქვეყანა თქვენ? და ასე შემდეგ. ჯანმრთელობაზე და შეგვიძლია შევეკითხოთ ტაროს და ნებისმიერ შეკითხვაზე, რაც კი გაგიჩნდებათ გონებაში, გულში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა ქონოდეთ, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, ჩემი არხის გამომწერებო. და მინდა გისურვოთ ყველაფერი ისე ქონოდეთ, როგორც თქვენს გულს გაეხარდება. მომავალ შეხვედრამდე.